მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი მის გადაცემის წამყვანი ლუკა სტეფნაძე გახლავართ. ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა შეიძლება პოდაგრას და მისგან გამოწვეულ მიზეზებს, თუ რა არის პოდაგრა, როგორ უნდა ვუკურალოთ მას, რომ თავიდან ავიცილოთ გართულებები. ამ საკითხზე რჩევებს და საინტერესო რჩევებს მოგვცემს კლინიკა ინგოროპას ექიმი რემატოლოგი თამთა კობახიძე. მოგესალმებით, თამთა, მადლობა გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით, მადლობთ მოწვევისთვის. თამთა, პირველ რიგში რომ დავიწყოთ, რა არის პოდაგრა, რა ნიშნებით და სიმპტომებით ვლინდება ის ჩვენს ორგანიზმში? პოდაგრული ართრიტი, ეს არის აუტოიმუნური სისტემური ხასიათის ქრონიკული დაავადება, რომელიც მიეკუთვნება რევმატოიდული დაავადებათა ერთ-ერთ მნიშვნელოვან, ესე ვთქვათ, ჯგუფს. პოდაგრული ართრიტი, როგორც ახსენე, არის სისტემური ხასიათის, ვინაიდან და რადგანაც ამ დაავადების დროს ზიანდება როგორც სახსარი, აგრეთვე შეიძლება დაზიანდეს შინაგანი ორგანოები, როგორც არის თირკმელი, გული და ასე შემდეგ. არის ქრონიკული ხასიათის დაავადებათა ჯგუფს მიეკუთვნება, ვინაიდან და რადგანაც სამწუხაროდ თითქმის ყველა რევმატოიდული დაავადება და მათ შორის პოდაგრული ართრიტი არ არის განკურნებადი. ჩვენი მიზანია მივაღწიოთ რემისიას. რემისია, ეს არის პაციენტს არ აღენიშნება, ვთქვათ, მნიშვნელოვანი სიმპტომები, არ აქვს ტკივილი, არ აქვს მოძრაობის შეზღუდვა, ლაბორატორიული ინსტრუმენტალური მაჩვენებლებით გვაქვს სრულიად სიმშვიდე და ასე შემდეგ. ანუ ძირითადად ჩვენი მიზანი ექიმის და რა თქმა უნდა პაციენტისთვის არის, რომ მივაღწიოთ რემისია, რომ დაავადება არ იყოს გამწვავების ფაზაში. რაც შეეხება სიმპტომატიკა, პოდაგრული ართრიტის დროს ძალიან სპეციფიურია. მოგეხსენებათ და ძალიან ბევრი ფაქტორად დაავადებულმა პაციენტმა, პოდაგრული არსით დაავადებულმა პაციენტმა იცის ძალიან ბევრი რამ ამ დაავადების შესახებ. ამ დაავადებას ეწოდება, რა თქმა უნდა, ხალხური სახელწოდებით, ეს არის მეფეთა დაავადება, ვინაიდან და რადგანაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დაავადების განვითარებაში კვებას, დიდი მნიშვნელობა აქვს ალკოჰოლის ხშირი რაოდენობით მიღებას, ну, რა თქმა მოდარი შემდგომ გამოწვევის მიზეზი და განვითარების მიზეზი, რა თქმა უნდა, პირველ რიგში არის გენეტიკა, მაგრამ აუცილებელია გამოვასწოროთ და აუცილებელია დავიცვათ ის წესრიგი, ცხოვრების წესრიგი, რაც ამ დაავადებას ძირითადად უწყობს ხელს, რომ განვითარდეს. ანუ ძირითადი გამოწვევის მიზეზი გენეტიკა შეიძლება ჩაითვალოს, თუ სხვა რამ ფაქტორებმაც განაპირობოს პოდაგრას გამოწვევა? უმნიშვნელოვანესი გამომწვევი მიზეზი, ასე ვთქვათ, ამ დაავადების არის გენეტიკა. ფაქტიურად, ახლა პროცენტობების დასახელება ძალიან, ესე ვთქვათ, პირობითია, მაგრამ მნიშვნელოვანი პროცენტი არის გენეტიკური ფაქტორი. შემდგომ, რა თქმა უნდა, მოდის ცხოვრების წესი, შემდგომ მოდის მამაკაცის სქესი, ვინაიდან და რადგანაც ამ დაავადებას ძირითადი მიმართულება აქვს მამაკაცებში, შეფარდება შეიძლება ითქვას 3-1-დან 4-1-დან, ან 4 მამაკაცი, 1 ქალბატონი. დაავადების მიმდინარეობა იყოფა გარკვეულ, ასე ვთქვათ, სამ ეტაპად: მწვავე, ქვემწვავე და ქრონიკული მიმდინარეობის. მწვავედ მიმდინარე პროცესის დროს პაციენტს ძალიან მკვეთრად აღენიშნება ტკივილი, კონკრეტულად სპეციფიურ ადგილზე, სპეციფიურ უბანზე, როგორიც არის ფეხის ტერფის პირველი თითი. ესე ვთქვათ, ეს არის სასტარტო ადგილი დაავადების განვითარების, სიმპტომების განვითარების და არა დაავადების, ხო? დავიწყოთ. ანუ რა სიმპტომები ამ დროს უკვე შეიძლება რომ მიმართოთ, ანუ რა დროს უნდა მიმართოთ ექიმს, რა პირველი სიმპტომები, რომელიც ვლინდება, რა დროსაც უნდა მიმართოთ ექიმს? პაციენტს თუ აღენიშნება მაგალითად ღამის ტკივილი, ღამის აუტანელი ტკივილი, ზუსტად აი ესეთი, ესე ვთქვათ, განმარტებას ძალიან ფაქტურად პაციენტი აი ამას გადმოსცემს, რომ ღამის აუტანელი ტკივილი, ღამის პირველი ფეხის ტერფის პირველი თითის ტკივილი, შეწითლება, შესიება, ჰიპერემია, ჰიპერთენი, მოძრაობის შეზღუდვა და ასე შემდეგ. აგრეთვე არამარტო ფეხის ტერფის პირველი თითი ზიანდება ამ დაავადების დროს, ბლინდება უბრალოდ სიმპტომატიკა, შეიძლება გამოვლინდეს მუხლის სახსრე, შეშუპება, შეწითლება, მოძრაობა
მდგომარეობის შეზღუდვა, სინოვიალური სითხის მატება სახსარში და ასე შემდეგ. ძირითადი აქცენტი დაავადების განვითარებას აქვს მსხვილ სახსრებზე, მაგალითად როგორც არის კოჭვის სახსარი, მუხლის სახსარი, მხრის სახსარი, იდაყვის სახსარი და ასე შემდეგ. აი როგორ ხდება პოდაგას დიაგნოსტიკა ზოგადად? დიახ, აუცილებელია და მნიშვნელოვანია პოდაგრის სწორი დიაგნოსტიკა, როგორც ნებისმიერი სხვა დაავადების სწორი დიაგნოსტიკა, ხო, დამეთანხმებით. ძალიან ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ არის ერთმანეთთან, ესე ვთქვათ, არევა გარკვეული სიმპტომის. მაგალითად, თუ პაციენტს აღენიშნება ხალუს ვალგუსი, ანუ ფეხის ტერფის პირველი თითის დეფორმაცია და პაციენტს აგრეთვე აღენიშნება, ანუ ეჭვის ქვეშ არის დაავადება პოდაგრული არცეტი, მაგრამ არის შემთხვევა სამწუხაროდ, როდესაც ხალუს ვალგუს მიმართავენ როგორც პოდაგრას და დაიწყებენ პოდაგრაზე მკურნალობას. პოდაგრული არცეტი, ასე ვთქვათ, ესეთი სტრაფი სადიაგნოსტიკო სამწუხაროდ არ არის, უნდა დაკვირვება, უნდა სწორი დიაგნოსტიკა, სწორი ინსტრუმენტალური ლაბორატორიული გამოკვლევები და ამის შემდგომ უკვე რა თქმა უნდა მედიკამენტოზური მკურნალობა. ეს არის აუცილებელი ფაქტორი ამ დაავადებაში. აი რა შეიძლება გამოიწვიოს თამთა პოდაგას დაგვიანებულ მკურნალობამ, მაქსიმუმ რა შედეგამდე შეიძლება მივიდეს და რა გართულებებს შეიძლება ასე ვთქვათ გართულებებში აღმოჩნდეს ადამიანი? მე დასაწყისისთვის ვახსენე, რომ ეს დაავადება არის სისტემური ხასიათის. ანუ ეს რას ნიშნავს? პოდაგრული ართრიტის დროს ჩვენ ვაწყდებით არამარტო სახსრის დაზიანებას, არამარტო ართრიტს, ანუ სახსრის ანთებას, არამედ სისტემური ხასიათის, ანუ სხვა ორგანოების დაზიანებას, ხო? როგორიც არის პირველ რიგში თირკმელი, შემდგომ რა თქმა უნდა გული, ფილტვი და ასე შემდეგ, ხო? ეს უკვე ძალიან ისეთი შორწასული ფორმა. ამიტომ იმის და გამომდინარე, რომ არ მოხდეს შინაგანი ორგანოების დაზიანება, ხო? აი პირველი ნიშანი, ესე ვთქვათ, გვაძლევს ამ დაავადების დასაწყისი ფონი, ვთქვათ, სახსრის ტკივილს, ხო? სახსრის შეშუპებას, შეწითლებას, უძლიერეს ღამის ტკივილს და ასე შემდეგ. დაავადების განვითარებას ძალიან ხელს უწყობს დასაწყისში ვახსენე და კიდევ გავიმეორებ და ძალიან ხშირად გავიმეორებ კვების რეჟიმის დარღვევა და ალკოჰოლის მიღება. სამწუხაროდ ფაქტორი არის იმისა, რომ თუ გენეტიკაში პაციენტს მით უმეტეს მამაკაცებს ზედათ მამრობით სქესს აღენიშნება პოდაგრული არტრიტი, ძალიან დიდი რისკი არის იმისა, რომ ამ პაციენტმა თუ თქვათ არ დაარეგულირა თავისი ცხოვრების წესი, თავისი ცხოვრების რეჟიმი, ძალიან დიდი რისკია იმისა, რომ პოდაგრული არტრიტი მასაც განვითარდეს და მთელი ცხოვრება, ესე ვთქვათ, პერიოდი. თუ არის ასე გამოყოფილი მამაკაცები ახსენეთ, მაგრამ ვინ შედიან უფრო რისკ ჯგუფებში, ვინ შეიძლება გამოვყოთ რისკ ჯგუფებად? დიახ, მამაკაცები, უფრო უმეტეს წილად მამაკაცები, ასაკი ფაქტიურად არის მიწება სადღაც აი 20 წლის ასაკიდან, 18-20 წლის ასაკიდან ზემოთ, აი რაღაც სვარი, ესე ვთქვათ, ასაკობრივი ესეთი არ არსებობს. რა თქმა უნდა, ბავშვებში ეს ძალიან იშვიათია და ფაქტიურად უიშვიათესი შემთხვევა, მაგრამ ძირითადად მნიშვნელოვანი ფაქტორი არის მამაკაცები 18 წლიდან ზემოთ. რა შეიძლება გამოყოთ პოდაგრასთვის განვითარების რისკ ფაქტორებად? ანუ რისკ ფაქტორები რა შეიძლება იყოს? და განვითარების რისკ ფაქტორები, რა თქმა უნდა, გენეტიკა, რა თქმა უნდა, ცხოვრების წესის დარღვევა, ცხოვრების რითმი, ანუ რეჟიმი უნდა იყოს სრულად დაცული. აუცილებლად, როდესაც ეჭვი არის, თქვა, პოდაგრულ არტრიტზე, ხო? შეაწუხა პაციენტს, აღენიშნება ტკივილი, აღენიშნება თქვა დისკომფორტი, შეშუპება, შეწითლება სახსრის, ხო, და მიმართავს ექიმს. რა თქმა უნდა, თუ იქ დადგა ეჭვი პოდაგრულ არტრიტზე, შესაბამისად უნდა მოხდეს როგორც ექიმის მხრიდან სწორი მკურნალობა, სწორი მედიკამენტოზური თერაპიის ჩართვა, აგრეთვე პაციენტის მხრიდან სწორად მისი ცხოვრების წესრიგი და რეჟიმის დარეგულირება. ეს არის აუცილებელი. პირველ რიგში აი
ძალიან მნიშვნელოვანია პაციენტისთვის ალკოჰოლის რაოდენობის შემცირება, ლუდი, როგორც ასეთი სრულად გამორიცხვა, ვინაიდან და რადგანაც ამ დაავადების დროს ხდება ურინული ცვლის მკვეთრი დარღვევა და ისე თქვა პირველი მტერი დაავადების განვითარების და დაავადების გამწვავების არის ესეთი ალკოჰოლი, როგორც ასე ლუდი, ვისკი, კონიაკი. Ну, შემდგომ რა თქმა უნდა, ვინო და ასე შემდეგ, ხო? ანუ ეს აუცილებლად უნდა დავიცოთ, აუცილებლად. როგორ უნდა უმკურნალოთ პოდაგრულ ართრიტს? თქვენ კი ახსენეთ მედიკამენტურ და უფრო ცლად რომ ვთქვათ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს რა პროცედურებია საჭირო მკურნალობისთვის. იცით რა არის ინდივიდუალურია პაციენტისგან გამომდინარე, პაციენტიდან თანხლები დაავადებებიდან გამომდინარე, დაავადების მიმდინარეობიდან გამომდინარე, რა ხარისხის, რა სიმწვავის, როგორი მიმდინარეობის აქვს დაავადების ფონი, ასე ვთქვათ, ხო? ამიტომ ეხა კონკრეტულად არის ძალიან ბევრი და კარგი მედიკამენტი, სწორად დანიშნული და სწორად მიმდინარე, რომელიც მოგცემს ჩვენ იმის საშუალებას, რომ რემისია დადგეს. ანუ პაციენტს არ ჰქონდეს ვთქვათ ტკივილი და გარკვეული სიმპტომები, რაც მე ჩამოვთვალე, შესაბამისად არის ამ საშუალება, რომ ეს სწორად წარიმართოს. მაგრამ ნუ გააჩნია მდგომარეობას, გააჩნია პაციენტის უფრო სწორად დაავადების სიმძიმეს და პაციენტის ცხოვრების რითმს, ხარისხს, თანხლებ დაავადებებს და ასე შემდეგ. ეს არის სრულიად ინდივიდუალური და ეს ხდება მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც პაციენტი მოდის ჩემთან, ნუ რევმატოლოგთან და ჩემს კოლეგებთან. ქედან გამომდინარე, ანუ ძირითად შემთხვევაში არის მედიკამენტებით, როგორც მივხვდით, კურნალობა, ანუ ქირურგიულ ჩარევას არ საჭიროებს ეს დაავადება? სამწუხაროდ არის შემთხვევა, როდესაც შორსწასული ფორმა პოდაგრული ართრიტის დროს, როდესაც კანქვეშ შარდმჟავას დიდი რაოდენობით დაგროვება ხდება, აი იმ თეთრი მასის, რომელიც სამწუხაროდ ძალიან ბევრი პაციენტი თვით დაზიანებას განაპირობებს და მიდის ზოგად ქირურგთან და ხდება იქ რაღაც ქირურგიული ჩარევა, მოკვეთა ამ შარდმჟავას რაოდენობის ამოღება, ეს არის სრულიად არასწორი. ეს არის სრულიად არასწორი. ჩემი თქმა იქნება, არავითარ შემთხვევაში, რაც არ უნდა ვთქვათ, იქ თუ ეჭვი არის პოდაგრაზე, არავითარ შემთხვევაში იქ არ უნდა მოხდეს ქირურგიული ჩარევა პირიქით, გამწვავეს პროცესი პირიქით, უფრო დაუმორჩილებას გახდეს დაავადებას. ის შარდმჟავა, რომელიც არის თეთრი მოცულობის, ხო, ჩვეულებრივ ეს ძალიან კვეთრად ჩანს და ამიტომ ესე მარტივ გასაგებად ვახსენებ აი ამ პროცესს. მიუხედავად იმისა, რომ დიდი რაოდენობით შეიძლება იყოს, თქვა, გარკვეულ სახსარში ჩაგროვილი, ის სწორი მკურნალობით მოხდება იმის სრული ევაკუაცია, ანუ სრული, ესე ვთქვა, გაქრობა, ესე ვთქვა, განლება, ხო, ну, აი, რაღაც ესეთი ჩვეულებრივ გასაგებად რომ ახსენო. თქვენ ახსენეთ, გიწევთ ჩვენს რეგიონში ჩამოსვლა და რომ გითხრათ, რამდენად ხშირი არის ჩვენთან მომართვიანობა ამ პრობლემით, პოდაგრის დაკავშირებული პრობლემები. რამდენად ხშირად მოგმართავენ პაციენტები? მე საბედნიეროდ რამოდენიმეჯერ მიწევს თვითთვის განმავლობაში ჩამოსვლა თქვენს რეგიონში, კლინიკა მეთორმონში და არის ძალიან ბევრი პაციენტი, რომელიც უშუალოდ არის არადიაგნოსტირებული, არასწორად დიაგნოსტირებული, აი ვახსენე ხალოს ვალგუსის სიმპტომით მომართვიანობა და შემდგომ რომელსაც მოაჩნდა ძალიან მკვეთრად და ძალიან ისე წვავეთ განვითარებული პოდაგრული ართრიტი. სამწუხაროდ ეს ძალიან ხშირი შემთხვევაა, ძალიან ხშირი შემთხვევა. ამიტომ ჩემი თქმა უნდა იქნება, თუ თქვათ გარკვეული სიმპტომი, რაც მე ჩამოვთვალე, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ხო, სახსრის ტკივილი, კონკრეტულად სახსრები, რომ როგორიც არის ფეხის ტერფის პირველი თითი, კოჭწვივის სახსარი, მუხლის სახსარი, ხრის სახსარი და ასე შემდეგ, არის მტკივნეული, შეშუპებული, შეწითლებული, მოძრაობის შეზღუდვა არის მკვეთრად გამოხატული და აღინიშნება ღამის ტკივილი, კონკრეტულად პაციენტს აუცილებლად დროული მიმართვა, ესე ვთქვათ, ხო, სპეციალისტთან აუცილებელია, აუცილებლად დროულად უნდა მოგმართოს, უნდა დავიწყოთ პირველ რიგში ვიზუალური დათვალიერება, ობიექტური გამოკვლევა,
და შემდგომ რა თქმა უნდა ლაბორატორიული ინსტრუმენტალური გამოკვლევების ჩატარება, რომელიც საბედნიერო ძალიან კარგად და ძალიან ესე სკულპტურულად ხდება თქვენს რეგიონში მეთორმეში. კი, ეს ნამდვილად შემიძლია ესე თამამად. ხშირად არის ხოლმე, რომ თვითნებურ მკურნალობას მიმართავენ, აი გადაცემის ბოლოს უკვე რომ ვთქვათ, რომ ეს რამდენად მიღებული არის, მიზან შეწონილია რომ თვითნებური მკურნალობა და საბოლოოდ რომ შევაჯამოთ, კი ვისაუბროთ გადაცემის განმავლობაში რჩევებზეც და რეკომენდაციებზე და ჩვენ მსმენელს და მაყურებელს რომ ვთქვათ, რა რჩევებს და რეკომენდაციებს მიცემთ, რა უნდა გაითვალისწინონ თავი როგორ დაიცვან და ასევე თვითნებურ მკურნალობასთან დაკავშირებითაც რომ ვთქვათ. თვით მკურნალობა სამწუხაროდ ძალიან ხშირი შემთხვევაა, როდესაც პაციენტი მიიღებს დიდი რაოდენობით ანთების საწინააღმდეგო არასტეროიდულ თერაპიას, მიტარებს საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდით ამ მკურნალობას, ნუ მე იქ რა თქმა უნდა ქირურგის ჩარევა, იქ ვთქვათ სხვა სპეციალისტის, იქ ოჯახის წევრების ვთქვათ აზრის გამოთქმა და ასე შემდეგ. ეს სამწუხაროდ ძალიან ხშირი შემთხვევაა და ძალიან ისეთი არასწორი შემთხვევაა. კიდევ ერთხელ მინდა ვურჩიო პაციენტი, რომელიც გრძნობს ელემენტარული ცუდად თავს იმ მხრივ, რომ მას აქვს შეზღუდვა ცხოვრების ესე ვთქვათ წესის და რითმის და მას ვთქვათ გარკვეულწილად უჭირს გადაადგილება, უჭირს მოძრაობა, ტკივილის სახსრებში აღენიშნება და ის ატყობს, რომ რეალურად ის არასტეროიდი და ვთქვათ სხვისი აზრის გათვალისწინება მას არ შველის, ამიტომ უნდა მომმართოს სპეციალისტს, უნდა მომმართოს, უნდა დავიწყოთ სწორი დიაგნოსტირება პირველ რიგში, ხო, სწორად დაისვას დიაგნოზი და მე რა თქმა უნდა სწორი მედიკამენტოზური მკურნალობა. ეს არის პირველი და აუცილებელი ფაქტორი. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის თამთა. მე კი ჩვენს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ გადაცემის დღევანდელი თემა ეხებოდა პოტაგრურ ართრიტს, მის გამოწვეულ ტკივილებს და როგორ უნდა უმკურნალოთ მას, რომ გართულებები არ მოყვეს. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი გახლდათ და რჩევებს გვაძლევს და საინტერესო რჩევებს კლინიკა ინგოროყვას ექიმი რევმატოლოგი თამთა კობახიძე. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით. მე კი ჩემს მსმენელს და მაყურებელს მომდენო ხუთშაბათამდე დავემშვიდობები. მადლობთ.